უფლის განგებულება უშვებს დიდება უფალს, რომ როგორც კი უფალი ნახავს, რომ ეს ადამიანი რაც მიეცა, იმას ვერ აფასებს. კაცი პატივსაშინა იყო და არა გულისხმაჰო. ბაძვი და იგი პირუთუთა უგნუთა მიემსგავსა მათო. და აი შეხედე, ზუსტად ესეთი რამე ემართება, რომ მერე უკვე უფალი ჯის მას. იმდენად ჯის, რომ შეიძლება გონებაც, ლოგიკური აზროვნებაც კი წაართვას და ისეთ სისულელეებს აკეთებს ეს ადამიანი, რომ ადრე რომ ეთქვათ მისთვის, რომ აი შენ ამას გააკეთებ, შეიძლება გასცინებოდა, რომ მე ამას არ გავაკეთებ. არა და სწორედ ამ ამბიციურობამ უარეს დღეში ჩააგდო. არ გავაკეთებ კი იმაზე უარეს აკეთებს, ვიდრე წარმოდგენა ექნებოდა. ღმერთმა დაგვიფაროს ამ ამპარტაუნებისაგან და ღმერთმა.